მამული შვილებს ხმალი ვიყიდოთ მთელს რომ დაუხდეთ. ისეთი ჯიბი თუნ დამოვიდეს რომ ჩემს iPhone Switch-ში მოხვდეთ. დატოც კარგია, რუსიც კარგია, გამოიცვალეს 7 პარტია. თუ გინდა კიდევ 7 გამოვიცვლი, ეგ არის ნახტი დემოკრატია. დაიძინე. დაიღვიძე. დავე. დავრჩამე. მერე ერი დღე და ღამე ფიქრობს. ქუშველე ბარამე. შველე ბარამე ერთხელ საქართველოში ever შველე ბარამე შველე ბარამე ერთხელ საქართველოში შაისი არარი ერთხელ ფისობოტკოველის შოუში უკლებლივ ყველა მაყურებელმა გადაწყვიტა ერთად ექეიფათ მაგრამ სამწუხაროდ რესტორანში მისულებს ყველა მაგი და დაკავებული დახლართ. გამარჯობა ბატონებო და ქალბატონებო, ეთერშია ფისო ბოტკოველის ток-შოუ და ჩემი დღევანდელი გადაცემა გადის მხოლოდ რადიო ფორმატში, ვინაიდან ჩვენმა აზარტულმა პროდიუსერმა კამერები დაალომბარდა და ის ფული მერე ტოტალიზატორში წააგო. დღეს ჩვენ რადიო ფორმატით გვიწევს გასვლა. სწორედ აქედან შევარჩიე დღევანდელი გადაცემის თემა რადიო თუ ტელევიზია. ბატონო ჯვებე, გისმენთ, გითხარით თქვენი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ტელევიზიას ყოველთვის მეპირადად მერჩივნა რადიო. რადიო ჯობია ტელევიზიას. თქვენ რადიო იმიტომ გირჩევნეთ, რომ ხართ ძველმოდური ადამიანი. მე ისიც არ გამიკვირდება, ქალბატონო ფისო, რომ ამ ვაჟბატონს მობილურ ტელეფონს მტრედები ერჩივნა. დიახაც, მე 16 საუკუნე. ქავს მოუტრედები. მე შენ რა? ჰა? ჯერეთელი ძალიან კარგია. ზარას მინდა უშვებ ინფორმაცია მიღის თან არის მინება. კარგი, დაუბრუნდეთ მთავარ თემას. ტუალეტში გავდო შენ. დაუბრუნდეთ მთავარ თემას, რა უპირატესობები აქვს ტელევიზიას რადიოსთან შედარებით? ამაზე ლაპარაკს ბატონი განაგრძობს. დავიწყოთ იქიდან, ქალბატონო ფისო, რომ თვალი ჭამს თვალის სვამს. ეს არის ბრძნული გამონათქვამი. შემდეგ ერთი კიდევ. წარმოვიდგინოთ, რა იქნებოდა ბეჭდების ბრძანებელი, რომ ეს გასულიყო რადიოში. როგორ გავიგებდით ამ ყველაფრის სინატიფეს და სილამაზეს და გრაფიკას, როგორ დავაფასებდით, ან ვინ იქნებოდა ჩარლი ჩაპლინი, რომ არ ყოფილიყო ტელევიზიას საერთოდ? კი ბატონო, მაგრამ იგივე დათა თუთაშხია ბატონო კოკა, რადიოშიც ძალიან კარგი მოსასმენია. ასეა ეს. ხედავთ? აი, მე დავბრუნდი. ჩვენი გრუსინიანი ხა ტუალეტიდან და ტუალეტში მიხვდი. საერთოდ ტუალეტში ძალიან ბევრი ამას ხდება. ძალიან ბევრი ამას ხდება. ადამიანი და მე მიხვდი რომ რას მიხვდით ბატონო ჯვებე, რას? რას და მე მიხვდი რომ თქვენ ბატონო გოგა მართალიყო ბილხარ ტელევიზია ჯობია რადიოს დამდილად. ტელევიზია ჯობია და თქვენია მომავალი საერთოდ თქვენნაირი ახალგაზრდების და საერთოდ თქვენი დედა კი არა, ჩემი დედა რას ამბობ? აი, რა მნიშვნელობა აქვს ქალბატონო ფისო? ეს ადამიანი იქნება რადიოში თუ ტელევიზიაში გაუზრდელი და უზრდელი, აი ეგეთ დარჩება მთელი ცხოვრება. რაო? გაუზრდელი და უზრდელიო? კი ბატონო, ვარ. შენ რა ამერე? როგორიც ვარ, აი ესეთი ვარ და ეგეთი ვიქნები სულ. შენ არავე არ გეკითხება. კარგით ბატონებო, დამშვიდით. ჩემი პროდიუსერი მატყობინებს, რომ ახლა ზარია ეთერში, გისმენთ. რას მისმენთ, გაძო, ჩვენ ვარ გრუზინიანი, აი ახლა ვიმართ ტუალეტში და გისმენთ. გისმენთ, ქალბატონო ფრისო. მიყვარს ისე ტუალეტში ძმა და რადიოს მოსმენა და დიახ, გისმენთ ბატონებო. მესმის, ნუ არა, პრინციპში რა მესმის? ნუ სამხურში ხომ მესმის, გაძო. თურმე მე ჩვენი გრუზინიანი ტუალეტში ვარ, თან ეთერში ვარ, თან და მოგლეს ეს ყველაფერი იგი იყოს და რატომ რე გავიხლა იცით მე ბატონ კონკაცეგა კომენტარს გაგედებას არ ვაპირებ მაგრამ გალბატონო ფისო მე უფრო მნიშვნელოვანს აკითხებ რეკავ რა თუ შეიძლება რომ ერთი წუთი და ტუალეტს გავალდი მომაწონდეს არმენა და მერაბა ისეთი ნაგლები არიან რომ ხანდახან კლიენტს ეკითხებიან ე რატომ ირთყა აა რა ძმაო რა ეს აწი ხელი ა მოკი. კიდე გამოიარე რა ძმა. დავაი. დავაი გენა ცვალეთ დავაი. ა? რას მიყურებ? ხასილარი, ქაია. განეშნა ქაი. ებე. ა. რაკეთ? კარგად გავუკეთეთ მანქანა. კარგად გავუკეთე, აბა როგორ გავუკეთე, ცუდად გავუკეთე. მე ერთი კვირის მერე კიდე მოვაიგა. ა. განეშნა. კიდე ასლოს მოიტანს რა. ხო ხედავ ფულს მევაკეთებო. ხო და ეხა იცი რა გნათ? მოდი ფაფაფალამ გავიყოთ. ე. რა ფაფაფაფალამ? ვა, სამნი ხო ვართ? მე ფაფაფალამ, ნუ დაი. არა ძმა. მოდი როგორ გავაკეთოთ, იცი? აბა. 60 ლარი ჩემი იყოს, 20 შენი, 20 შენი რა. 60 ლარი, ხაია. ე. მოიცე, რა 20 ლარი, რა 20 ლარი, კაცო.
ვა, შენ სულ პრეტენზიებით როგორ ხარ? აბა რა ვქნით? სულში მოდი რა გავაკეთოთ, იცი? სიმაღლის მიხედვით გავინაცილოთ რა. აი დავდგეთ და ვნახოთ. კი ბატონო. იგიაზე მან გაიაზრია. მოდი აქა. მოდი. ჟევით ამოდი შენ საბა. აჰა. დავაი, დავდეკ. მე რა ხდება, აბა? ე, დავაი დაბლა დაიწი ეკუსლებზე ნუ ხარ შენა. ხო. რა გინდა თო? ყველაფერი რიგზე არის. ყველაზე საშვალოს ერგება ყველაზე მეტი. შენ შეგხდება. ცოტა ნაკლები და შენ კიდე გეკნება ყველაზე ნაკლები რა. ხო. შენ ხდება ძმა ყველაზე ნაკლები. მე რა ხედავ ყველაზე მაღალი ხარ. შენ რა გადგინა ფული სადაც მაღალი ხარ. ზოდა ნაკლები. მოიცა ერთი წუთი რა მე რა კაცო მოიცა ბიჭო ერთი წუთი. შენ რაღაცას გვატყუებ ხა ჩვენ. რა გინდა შენ? რას ქვია გვატყუებ რაღაცას? გავიყო თანაბრა ჩუაზე ჩაულებიროთ 33 ლარი შეგხვდება და ლარი დარჩება რა. და მე რეგ ლარი ვის შეხვდება? ხო, ლარი ვის ეჟე. ო მაში რა ვქნათ იცი? არიული რეშკა ავაგდოთ. ხო, რეშკა ჩემია. არიული ჩემია. ხო. მაიცა. ხო, დაგასწარი, ე? და მე რა მე ჩემი რა არის? შენი რა არის და თუ გვერდულა დადგება, მაშინ შენი იყოს. ხო? ხო და. გვერდულა დადგება? მაიცა. მაშინ შენი გვერდულა ზე. კარგი, ეგრე გავაკეთოთ. გავაკეთოთ? და ფაი? გავაკეთე. მაიცა მე მაგლარიანი. აჰა. აგდე? მაიცა, რეშკა ჩემია. არიალი ჩემი. ხო, გვერდულა ჩემი. გვერდულა ჩემი. აჰა, წავიდა. მე მოიგო. შენაა თქვი გვერდზე დაცემული შენი, ა? რა მოიგო? არა, ისა კიდე. არა, მაინც არა, როდეს თარი თამაშია? რა ვიტყურებ? არ მომწონს მე ეს თამაში. არა, არ მინდა ეს. არა, ძმა, ორმა კაცმა გიხა პარამოდი და ბოლი გამოუშვი. ენე ხა მე რა მაძღუებ? ე, შენს თუ რა მაძღუებ? ე, სლუში. მივხვდიტო. მოდი რა თამაში ვითამაშოთ, იცი? ხო. ვინც ყველაზე კარგად მოიტყუოს, აი მას დარჩეს ეს ლარიანი რა. მაგრამ კაი აზრია. ხო კარგია. კი, კაი თამაში. მიდი მე რაღაც დაიწყე. დავაი დაიწყე. დაიწყე. ხო, მიდი მე რაღაც, მიდი. აი ზა. ყველაზე პატარა ხარ დაიწყე. მოიფიქრე. კი, დავაი აბა. აფხაზეთი შემი ტკივილია. ნახე რა. ისი. ხა ზუ. მაგრამ მოიტყურე, დაშე მე შემშურდა, ხო იცი? აბა ზენა. აი ხო, ბაშკა. ბაშკარა მოტა. მიდი აბა. ხო, კაი, ხა ჩემი ჯერი, მოიცა. გუშინის სამივე შაურმა მე არ მეჭამია. ერთი რო უწიწაკო იყო. ვახე და გუშინ გადანახული თქვენი ზედეხმა გამოიჭა. აგორია. აბა საჭო. შენი ჯერია, მიდი არ მე. მიდი აბა. აბა მიდი. მიდი, ხო, გისენ. აი, ვაფშე რა არის იცი? აი, ახლა ორივეს გიყურებ და ვფიქრობ რა. რეებს კონტროლობთ ერთი ლარის გამო. ღირ სამის გამო ამდენი ტყუილების თქმა კაცები ვარ ჩვენ. არა ძმაო, მე ამ ლარის გამო ტყუილს არ ვიკადრებ. ხო. ესე მოიგო რა გიესენ. როგორ იყო? აი გეთი ტყუილი ვერ აღიზიებს. საუნდ. ჩემია, ჩემი. სალაჭის მიხედვით. აკმე. რუსლის გული კუნთად მას შემდეგ გადაეკცა, როცა ეკა ზაბანაძემ იპოთეკური სესხი აღებინა. თავის მოკლას თუ აპირებთ, თხოვეთ თქვენი ოჯახის ნებისმიერ წევრს გადაიხოს და ჩვენ გამოგვიგზავნოს. ჩვენ Facebook-ს გვერდზე ვატარებთ თვითგველობების კონკურს და გამარჯვებული მიიღებს საგზურს სასტუმრო კალიფორნიაში. დიახ. მადლობა. შორენ რა ხდება გვიგზავნიან ვიდეოებს? კი, ეკა უკვე 24 ვიდეო გვაქვს. მამაშენის ვიდეოს ჩათვლით? მამაჩემის ვიდეოს ჩათვლით 25. ძალიან კარგი. გამარჯობათ გოგოებო. გამარჯობათ გოგისავებო. გამარჯობათ. ისტიტუტით? აი. ფრი სამი ფოტოგრაფია. მე მგონი ბოლომდე. აი. აი. ინებეთ. ჩემი ბოლო შემოსატანი თანხა. თქვენთან კრედიტი მქონდა და დავფარე სრულიად. $1000, აი ეკვივალენტი დაითვალეთ. რას ნიშნავს კრედიტი დაფარეთ? როგორ თუ რას? ერთი წამით გადავამოწმებ კომპიუტერში. აჰა. აი. როდი აა. მართლა? მართლა დაფარეთ? კი, მე მგონი და მე მგონი არ დაფარული და მანქანა და სახსრის ყადაღა ახსენით? კი, გახსენილი ვარ. ძალიან მაგარი ბედნიერი დღე მაგარია. და აბა რა მე ვალდებულება მაქვს კიდე ბანკთან? არა. არა, ნერი ვალდებულება არ ჩანს აქ. ვერ გამიგია. როგორ? როგორ დაფარეთ ეს? აი, თქვენ ხო ხედავთ? აი, ეს არის ბოლო, აი, ეკვივალენტი ლარებში. სუსტად აი $1000 მქონდა, მე მგონი თავისუფალი ვარ. ყველაფერი კარგად არის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ბანკს. კარგად ზარდებოდეთ. ნახვამდის, კარგად ზარდებოდეთ. ერთი წამით? დიახ. შეიძლება თუ შეიძლება? დიახ.
ეკა რა ქენი ეს? ვერ ვიტან ჰეპი ენდებს. გვერდზე სოფლელებს ამერიკული ფილმი ჰალკი ნანახი არ აქვთ. სამაგიეროდ სისტემატურად იჭრიან თმებს დალაქ მწვანე რეზოსთან, რომელიც თითქმის ჰალკის ნაირია. ოღონდ რეზო უფრო დიდია. მიმი. აჰა, მოვიყვანე. მე არის. მე ვარ ტრისტან, ვერ მიცანი. ვერ გიცანი, გელოდი შეცვლი ხარ. ეს რა არის, კაცო? რა რა არის? თავი გამეჭედა ქვაბში, კაცო. რა მოვიდა შეჩენებულსა? ისევ თავი გაეჭედა, კაცო. ვერ გადაეჭვია ქვაბიდან საჭმლის ჭამას. იგრე უფრო გემრიელია, გემრიელია, გემრიელია. ნუ გეშინია გელოდი, მალე დაგიხსნით და გამოგიყვანთ მაქედანა. მე არაფერს არ მეშინია, შეიკიდენა. თუ რამე საქმე გაქვს, ხო? დაგელოდები, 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 ამერაც ვიზა. საქმეები კი მაქვს, მაგრამ აბა მოიცდი, ცოტახანი გელოდი, ჰა? მოიცდი, კაცო, რაც არ მოიცდი. აკა კიდე თუ მომსივდა რა. ცოტა მაკანორი კიდე არის დარჩენილი. ვაიმე. ვაიმე. ტრისტანიჩ, მე ვიყავი კანადას დავეჯახე. მაიცა კაცო. შეიძლება რომ კანადას დაეჯახე, ჰა? სულ არ მეჯახები ხოლმე, დადაგენა. ვარ თალია, მაიცა, მოდი შენა. მოდი გელოდი აი ეგ დაჯექი სკამზე. ეგრე გარეთ არ გაყვიდე სოფელში. რა სიტყვიან სიცხვილია, კაცო? ხო. ხო, და ეხლა მალე ჟესტიანჩი კი წმოვა. ხო, და ყველაფერს მოვაგვარეთ, მანამდე კიდე მე ხელი მაქვს მოსაწერი საბუთებზე. გადა რიცხვები დამიგროვდა, მაშა. სად დაიკარგება კაცო ეს ჟესტიანჩი კი ხოლმე, ჰა? ნუ რა სად არის კაცო ამ დღესა, ჰა? აი, მოდი ისევ ჩვენავ, ცადოთ ჩვენა. ისევა? მოდი შენ უკიდან დაითრიე, მოდი. მოდი აქა შენა. მაიცა კაცო, ტრისტანი. ადე კაცო. რას მიშველი, ჰა? მოდი ისევ ჩვენავ ვთით, მოდი. ვერას მოვა. ვერაიცი ტრის. მაიცა. მოდი, მოდი. მაიცა, მოდი, მოდი. ვაი, ვაი. ვაი მე. გელოთა, გელოთა. აი. გელოთ შეგაიხარე ტრისტანი. ძმახარ. გელეთინა, გაკოცო, მერე როგორ გაკოცო? რა მაგარია, ჰა? ჰა, ნენა. ისე რა გინა იყოს ისე, ისა გელოდი გიხდება, გილო. ო, ყველა ხის თავიანე ვერკინის თავი. ნახე, თავს რა უთხავს შეგაზე. სულაც არ ამიგივა. სასტუმრო კალიფორნიის დადებით თვისებებზე მთელი დღე შემიძლია ვილაპარაკო. მაგრამ ამის დრო არ მაქვს. ჟერფასო. ჰოტელ კალიფორნიის კლიენტებო. კლიენტებო რა მომენტ პინადალო აბორიგენებო. მე დღეს თქვენ უნდა გამცნოთ ერთი თქვენთვის ძალზე სასიხარულო და ჩემთვის ძალიან სამწუხარო ინფორმაცია. უახლოესი ორი კვირის განმავლობაში ეს ასტუმრო ყველამ უნდა დატოვოთ, მეც და ყველა. ოთახები ხალხით სავსე გონიათ, ბინადრები გდავებთ ჰოტელ კალიფორნია. ისეთი ტელეფონები აქვს, რომ კაბელი არ ჭირდება და სულთან დააკარებენ. ნეტა პრეზიდენტი ვინ არის? გიორგი მარგველაშვილი ასე მიდღეს გარედა, რა ვიცი, აბა. ხო გითხარით ეგ ბიჭექიდან თუ გააღწევს, ბევრს მიაღწევს თქო. ერთი წუთით, ერთი წუთით. ერთი წუთით, ხალხო, არ დაუძეროთ ამას ამ ეს რაღაცას ხიმანდროთ, ეს აუხსენი ხალხს და მეც, ბაჭო, გამიცხელი იდიოტო. ეხლა ახსენი რატო უნდა დავტოვოთ სასტუმრო? ახსენი, ახსენი. ანუ რატო? აქ ამ ტერიტორიაზე უნდა გაიაროს გასადენის მილმა. ხო გითხარ, დიტყვება მე თქვენ. შესაბამისად თარობა მოგცა ორი კვირა იმისათვის რომ აკავრობა დავტოვოთ. აკავრობა? ასგიამ კავრობა მოგცა. არა, არგი ცივილურად მოიქცეთ მათქმებინოთ ადამიანს. დაწნარდით, დაწნარდით ხალხო. ავთავრობის შუაზე არ ვივლიჩო. არა, დაწნარდით, დაწნარდით, ყველას დაგირიგდებათ კომპენსაცია, ასე ხო? შეხედეთ, შეთქმულება, ითქმება, ესაც ითქმება ხალხო. ითქმება, ითქმება. აქედან ცოცხლები არ გავალთ. აი ცოცხლები არ დაუშვათ პრეზიდენტს. იმისათვის ცხოვრობდით ამ წვიმასა და ქარში რომ ესე გაყარო. მართალია, მართალია. მართალია.
გათქმევინო შუ მოითმინეთ ყველაფერს გავარკვევ ყველაფერს შევათანხმებ გავარკვევ და ახლავე მოგახსენებთ ერთი წუთი დამასადეთ ოღონდ ერთი წუთი დამასადეთ კაბელო ტელეფონი და ეს შუ ხალხო ყველაფერი შეთანხმებულია ზემოთ ინსტანციებში ასე რომ 200 მეტრით გადავიტანთ მილს და შეგიძლიათ ისევ გააგრძელოთ ცხოვრება თქვენ სასტუმროში. მე წავედი, კარგად გზანდებოდეთ. ერთი წუთით, კაცო, საწახვედი ვერ გავიგე. სათავიდა ეს კაცი. სად გაუშვი, ვერ გავიგე რა. ჩამოყალიბებული აზრი, დაი ხარა მე. რა გავაკეთე? ეს რა პროტესტით სავსე გული ქონიათ. Welcome to the Hotel California. ერთხელ კოტეს გენმა დაარტყა. გაბრაზებული კოტე მას შემდეგ დენის ფულს სულ ბაიერნის მოგებაზე დებს. აუ ციცი ნახე ვინ ჩამოვიდათო. ой мама ჩადენა. ჩვენი გოგო მოიდა და მოდი ჩემი კრასაი. გამოვიდა როგორ ციგნალი. ვაინე ვაინე. აძერა დაძერა როგორ მომენად გამატარე ციცი რა. რას უფეხებს იმეფო ანტეზანა. გავას მოკი თუ გასტა მოვა. ტაჩი. აუ როგორ გამოდი რა ზარა. აი თუ აქ დაძიქი. აუ სადა ხანა. როგორ მომენად ზაგის გამირა და მეწელა იმენა რა მეცალია მომენატრო ჩემო ისალეკენო გასე რას ნიშნავს რა მითხარი ეხა ეს ბერძნულად გითხარი და მიპყარი ჩემო ფაფარაშილო ვარ ეს მარტო როცა ვარ ფეხებში მეპლავდება და ეხა როგორ გავაგდო რა რამის მოვიფიქრეთ სანდ არის მოვიფიქროთ დედა ой და დოჩკა რა რაუშვილო რა, ეხლა ვიქნება კავა. აი შენ 100 ევრო და ცათი რაღაცა იყიდე, მოგინდებოდა რაღაცა. ო, ძიძი, მაგრა გაგისტორდება პანდრუგებთან. შენ გითხარი კოკო. 100 ევრო რა შე მეკოპა ეხლა მე. რა უნდა ვიკიდო ამიტე? არმანის კაბაც კერმომივა. რა რომ მომივიდა საერთოდ? აი ცათე რა. აა. აჰა, ორა ora si la rentres movige ra. No, no votigo chisha. Tadi sem padruge ta esa. Ora si la slushi. Chven shartenze vjdebe tekhla. Shartenze ro tavjdebe te khameda ole da Marina ravna mokvide shartenze era per mogeva. Ai me ra gavaketo ra rais vinari ra. Etsi tsami. Aha deda shen 200 evro shartenze tsati da კაბაც იყიდე. სულა და მარინა. ერთი წელი. კარგი, კარგი. 50 ევროს პარემ დანიმატე და შანელი ცხვირ სახაცი იყიდე. ვიცი როგორ ცხვირ და მიყურ შანელი სურნელი ვოტა ცხოსა და ცხვირ. აჰა, კიდე რაც კიდე ისი. ერა კიდე ხა. ამა სუკურა. კარგი, გადაგტოეთ მარტო. იგურ მაგრამ მომენატრე რა მომენატრე ჩემო ისალეკელო კასო აუ როგორ მა საყვარე კოკო ბავშვო დაამატეთ ფულს თუ შემოვიდა მე უკვე მიკრი ექიმმა განათლება კალკუტის სამედიცინო უნივერსიტეტში მიიღო სწორედ ამიტომ ევასება ასე ძალიან ამიტბა ბაჩანი და მომალაგია დმაზე ქელენ დასნელა რა ხოიცი. გამარჯობა, ჩემო კარგი, გამარჯობა. სალამი. გამარჯობა. სულში, აბა ვინ გააკეთე შენავე? ამდენი ხანი გეუბნები მე არ გადამიღლაბიათ გოა. მე არ გადამიღლა. მატორი დავშალი არიყო შიგნით. სიძენია დავშალი შიგნით არაფერი არიყო. ზნაცით შენ გადაღლაპე რა. ბიჭო, რადო არის მე რა? როგორ მოგწევს ნატო? ერთი თვისი რომ მე მაგნიტოფონი გადაღლაპე, ჩესნად ხო გითხარია რა? თეთრი წერი ბოლდი შილო მასგები წები, მე თუ ეგორი ლარი გადამეღლაპო. სულში, ის მე კარგად? ლიფტი რო ლიფტია, ხუთეს ვერ მიტეხავს. შენ როგორ გონია ორლაც მომიტეხავ? ზამ დალგიას წარა და ფელქეთე. ბოლომდე ამოვიღები წოდე მაგას. მოიცე, მოიცე, ჩემო კარგი, ერთი წუთი რა. ანუ რაღაც აქვს გადაყლაპული, ხო ამ ადამიანს, ხო? ესე იგი რენტგენი. ლოგიკა მაგარი გაქვს შენ, ხო? კანეშნა გადაყლაპული. ხო, გავიცნობ ერთმანეთს, ხო და. ესე იგი რენტგენია საჭირო, რა?
ხუნდა წავიდეთ მე რენდგენზე. რენდგენი და მანახი ზუსტად რა. აი ჩემო კარგო, ი გამოჩდება ყველაფერი როგორ არის. სამწამი შეწამოდი. წამოდი, არაფერი არ გეტკინება, რენდგენი მაგარია, წამოდი. არა, შე დაგვიდი. ეს მაღლა კიდევს მა. ხო, ექიმი ხანარჩები? ე. ხანარჩები არა ისა სუსი. მითხარი, ექიმი? სუსი, ორი ლარი მანდარი? მოიცე, მოიცე, ერთი წუთი რა მეგობრებო რა. ამას დათვლა უნდა ეგრე სად არის? დათვლა უნდა? 496, 498, 500 ლარი? ე. ხედავ შენ 500 ლარია გადაყლაპული. რა იყო ბიჭო, ხულაბა ხარ? რა რა, ნუში, ხულაბა. 500 ლარი? ტიპია, ტიო. ნიშოთიშ? არა, გეუბნები რა. არა. აი ხლა იცოდი მომისმინე კარგად. არა. ვაფშე ჟის ჟესი ხოჩიშ? აი მაგ 500 ლარიდან ჩემი ნახევარი წილი 300 ლარი მოიი ხლა როგორც გინდა მაგრამ. აა მე ხა, აი ხა მე 250 ლარზე მეტის მოჭილი არა ვარ. რას ნიშნავს 250 ლარის ნიშნი? არა. 500 ლარის ნახევარი 250 კი არ არის 300 არის. 500 ლარი. ხო. ოჰ, მართალი ხარ, მაგრამ 250 ლარზე მეტის მოჭილი მე არა ვარ. მოიცე, მოიცე, ერთი წუთი რა მეგობრებო რა. ეხლა მე თქვენ საქმეში დიდაც დაჯექი, დაჯექი ჩემო კარგო. მე თქვენ საქმეში დიდაც არ მინდა რომ ჩავერიო და არ ჩავერები. ეხლა რა გააკეთეთ იცი? მე 4 სართულზე ახვალ. ხო და ჯერ ამ რენტგენის 40 ლარი მოჭი და მიმღებში დამიტოვე, მე რაც გინდა ის გააკეთეთ რა. სანჩიკამ და გუგამ შუაღამით არალეგალურად გადაკვეთეს საზღვარი და გურიაში აღმოჩნდნენ. სანჩიკა, თანახმა ხარ თუ არა, ცოლად შეირთოთ ტასო? განეშნე. ტასო, თქვენ თანახმა ხარ თუ არა, ცოლად გაყვებს უკაცრავად კარგ ბიჭ სანჩიკას? აუ, რა უნდა თქვა? ბიჭია ან არა? აუ, ძალი, და ესე იგი დია. წინააღმდეგი ხომ არავინ არის? ვინ უნდა იყოს? რა ვარ წინააღმდეგი? რატო? აუ ეს დამსდევს რა შე რა გიხდა ვაფშე დო რას ქვია რამიდა ყურადო ვარ და აქვე რას ქვია რამიდა ერთი წუთი აგიხსნა თავბოთო აი ამ ბიჭს საუთებია გაყალბებული სინამდვილეში შეცვლისელი არ არის ეს არის გარდაბნელი რა გარდაბნელი ბიჭო ეუბნებს მოხ საუთის ვეს ნა საუთები და ძაუკე დავაგდე იურდიო და კანონი ეგრე ამ დაძმო გეუბნები სანჩი კაბოტი ერთი წამი ბიჭო სოფლელი ხარ ბიჭო სოფლელი ბიჭო მოდი ას მიწედა ბიჭო აბა რატო ხარ იმიტომ რომ ამი კასავანი მქონდა შეჩემა ჩასატანა ყوار გამფუფლოვდებოდი და დაამდეგრე გადავეწერე გადაბანდე აქაური სანჩი კაიმელი არაბარმეთი თბილისელი იმენ რომ მოვიდე რა მაგრამ მოვიდე და ეხა მოხოვო დავანი გარდაბნელ სანჩიკას ჩემი მოხო აი ბიჭო ნაკთან ხა მაინც უნდა გადაიხადოთ ასე რომ ქორწილი უნდა შესდგეს ო რა გეუოთი ბიჭო, შენ ხარ ჩემი ძმა. მომისმინე ძმაო, რა ყოველთვის არ დაგიდექი გვერდში, ყოველთვის გვერდში გიდგავარ და ეხლაც დაგიდექი. ეჩ თუ ვინმეს ეპარებოდი. აი ეხლა, მოდი ძმაო, ავდგები და მე და ქორწინდები სიმონ ასო. ჩემი ძმა, დაიკაცო. ბიჭო, ენაცო. მისტერ ვულფიკარ, ბიჭო, მიდი. აი მენა პრობლემებს მიგვარ. აი ბიჭო, დავარ. შენ კიდე რას დამსდევს? უკაცრავად. კაი ბიჭო გუგა. აუ რა, აი ბიჭო გუგა. უკაცრავად, უკაცრავად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს უფროსო თანამშრომელო. თანახმა ხარ თუ არა, ცოლად შეირთოს ტასო? აუ ბაზარი არ არის, და შენ ხარ. თქვენ? როგორ არის? კი, და დია. ჩემისი ხარ. წინააღმდეგი ხომ არავინ? მე ვარ წინააღმდეგი. აუ ხარ ბიჭო. აი ამბის ხავს სული რა ვქნა რა ჩემ აი საბუთების მაგ გაჩვენეთ რა ვქნა და აკეთებ აი დაწყრა ჩემ თმობას და ნაკიდა ბიჭო აკეთე ბიჭო ნა
ორი მეჯვარეა. ბიბა ბიბი, ხარ წინააღმდეგი ხომ? აუ, მე ვარ წინააღმდეგი. აი, შენი დაკარგული. აუ, შენ მომიყარეთ, ხა მითხარეთ, დეგენერატო ჩემი დაკარგული მოყავს ხა? შეფიქრე. აუ, სიხვა, რა თქვა მიქ? აი, ეგრე ყველაფერი არეულია და ეხლა რას მეკიდებით ვერ გიყვარს. აუ, მე კიდე მეგონა რომ იმენა პირველად რაღაცა იცა, ერთი წამი ბიჭო. შენ გაგძმაო ამ კაცმა, ხო? ძალიან სერიოზული მაყოთი ისეც ხარო, ლამაზი დღე ქონდა და ქორწინი. ბაზარი და რა? მაიცა შენი დეკი მან გამო, ტასო, ყველაფერი ცხოვრებაში წინ გაქვს. მოდი შენ აქ. სიტყვა და თურმე ნათქვამი და აი ესენი დაკოცო. აი მე ბიჭო, მაყოთიმა გადახტი. ხოდა ეჯარი. დავალოთ ბიქარ, ხოდა. ეგარი, მეტი რა გიჯიგოთ ვერ. ძალო ჩვენ ვიქეითო რა დავალი. მიდი წავიდა ქორწინი, წავიდა. ზონი ეყოლება ჩვენა. წინა აღმდეგი ხომ არ არის არის? აუ მე ვარ წინა. ვეცი მე. აუ ბიჭო. წინა წინა რა გინდა ბორცელი ყველაფერი მართლამის დედა ცოტი რა გინდა. ბიჭო ჩი. ჩიო არიგე ო სანჩი გალბატონო ლაურა დეი და გაცხადებ ცოლქრას და წინააღმდეგი ვინმე არის? ერთი წუთი. არავინ არ არის წინააღმდეგი ცოლქრას? სამშობლოსათვის თავდადებული თაბარი დროშით გადავიაროთ, ავწიოთ მაღლა ავა პრიაროთ, თაბარი დროშით გადავიაროთ, ავწიოთ მაღლა ავა პრიაროთ. ჩვენ ვიცი და გუ